ეხლა არა, მადლობა. ცოტა მოგვიანებით. აი იმ ინტერვიუში რომ მოგაძახეს იქ რომ კოციე. აი უბრალოდ მაგრად. მოდი, აბა რისი თქვა გინდა? შენ თვითონ ვინ ხარ? შენ. მე თვითონ ვინ ვარ? კი. ლიბერალური სამყაროს წარმომადგენელი და მხოლოდ იმ ადამიანებისგან იღებ ინტერვიუს. შენგანაც აღიღებ. მოდი, აბა რა გაქვს სათქმელი? მოდი, რა რაც მქონდა სათქმელი, კი, უბრალოდ მასხარები ხარ, სულ ყველი. შენ ვინ ხარ? ვინ ხარ შენ? მე გიორგი ვარ ჭაბაშვილი და ქართველი ვარ. და რას წარმოადგენ? ყველა ქართველი ადამიანის მოყვარული ვარ მე. ვინც სწორად აქვს აღთქმული ქართველობა. კი. ვინ გითხრა რა არის სწორი? თავხედები ხარ ყველა. ვინ გითხრა რა არის სწორი? მოდი აქ სად მიდიხარ? მოდი. ხო გინდა არგუმენტი? მოდი აქ. კამერა რო უჭერია? მოდი, გიჭერ, მოდი. მე არ დავდგებოდი რა, იმიტომ რომ ეგ სამსახურია. რატო გიждები და რატო ღიზიანდები? იმიტომ რომ რისთვის იბრძვი და ვის უსმინე და ვინ აღზარდა და ვინ ჩაგიდო ეს ყველა აზრი და რისი ბრალია რომ არ შენ ვინ ჩაგიდო, შენ ვინ? მე თავისუფალი და წიგნები და შენ წაგიკითხია რა მე? აკოთებული ჭკუით რო ხარ. ანუ თავისუფალი წიგნების მეტი არაფერი წაგიკითხია გოგო. სამი ჩამოთვალე, რა წაგიკითხე? სამი ჩამოთვალე, რა წაგიკითხე? მე შენთვის მარტო სათქმელი მაქვს, გაიგე? როგორი ქართველი ქალი უნდა იყო გოგო? ქართველი ქალი რა არის შენთვის? რო კუხნაში ვიდგე? შენ როგორი კაცი ხარ? შენ როგორი კაცი ხარ? რატო მანიპულირებთ ახალგაზრდებზე მასე რომ ქართველი ქალი ასე ცურდება მაინც და მაინც კუხნასთან? რატო? რატო? მიდი გალახე მე ქართველობის ხმა გოგო. რა ქართველობის დამისახელე? საიდან მოდი შენი და თავხედები ხართ, უნამუსოები და თავხედები. ქრისტიანობა. მთელი შენი გვერდი, რასაც შენ აკეთებ, არის თავხედობა და მასხორობა. შენი ვიღაცები რისთვის იბრძოდა და დაიბრიდეს, რომ შენ აქ მერგა და მითხრა რა არის თავისუფლება? აი, კი არა, გოგო, სულები გაქვს დაბრედილი, სულები. გახარ და მანიპულატორი. მომისმინე შენ, მომისმინე. ერთ საათში რო დაიბრიდო, შენ იმედია, იქნები კარგად მოწყობილი რომ კარგად ჩაიარე და კარგად იბრძოლო შენ რომ რამე გაგიჭირდეს რეალურად. არაფერი შენთან არ მოვალ დამიჯერე მე რო იქ რო მოვი მე რო იქ რო დავემხე იქ რო ვიყო არა მე დაგიგები გვერდში მე დაგიგები გაიგე და თქვენ არ დგახართ მასხარებს დაზდევ მასხარებს სად უნდა ვიდგე ვისაც უჭირს და ვიც უნდა დაიცვა ნაცსექტანტების და ლიბერალების აქცია მასხარები ბავშვებს იჭერენ ციხეში არიან არა რის გამო იჭერენ გოგო რის გამო შენ მითხარი ხო იცი რის გამო იჭერენ? რის გამო?